ბათუმში მშენებარე კომპლექს მაგნოლიაში პროტესტის ნიშნად ამ დროისთვის სამუშაო პროცესი შეწყვეტილია. მშენებლობაზე დასაქმებული პერსონალი ხელფასებს ითხოვს. ობიექტის ესოში შეკრებილი პერსონალი დღეს პრეზიდენტთან შეხვედრას გეგმავს, როგორც ცნობილია. მიხეილ სააკაშვილს დღეს მაგნოლიას ესოში რუსული პოპ-როკ ჯგუფის უმა თურმანის კონცერტზე ელიან. მუშები აპირებენ სწორედ ამ კონცერტზე სცადონ პრეზიდენტთან შეხვედრა, თუმცა როგორც ისინი აცხადებენ, სამშენებლო სამუშაოების ზედამხედველმა მკაცრად გააფრთხილა, რომ პრეზიდენტთან მიახლოების მცდელობის შემთხვევაში პრობლემები შეექმნებათ. კომპანია Dexus Development-ში მეცხრე არც დანომარტეს, რომ მაგნოლიაზე დასაქმებულთა 30% ხელფასი დღეს ჩაერიცხება. დანარჩენები კი ანაზღაურებას კმირის ბოლომდე მიიღებენ. ვეუბნებია თქვენ ახევის განმავლობაში დღეს. თქვენ ახევარია, მუშაობთ სულტყულა. დაჟე გადაცილება გვაქვს კიდე, ნამუშევარი გვაქვს, მეორე თვის გვაქვს კიდე ნამუშევარი. ანუ წინა თვის ასაღები, მეორე თვეს უკვე ასაღები გვაქვს. ყოველ დღე გვქირდებიანო, ხვალე იქნება. და პრეზიდენტის დაცვი თვითონვე დაგემუშავა? ოი, ქალბატონია, ერთ სიგარეტი გამობული აბოლებს. პრეზიდენტის დაცვა მოვა და თქვენ განახებს ეს. პირადად მე ერთი 2500 ლარამდე მოსახები და 2200 ლარამდე მარტო ჩემს ბრიგადის წევრებს ახასაღები. ხოვეთ ახლა ვინ ჩვენი შუამავლები არიან პრარაბები, იგინი თბილისში რეკავენ, იგინი მას ახლა ჩვენზე ვარეს დღეში არის, აქ ჩვენი შუამავლები ვინც არის. უბნებიან დღეს იქნება, ხვალე იქნება, გუშინ ჩვენ პრარაბები გითხეს, როგორც თქვენ გადაწყვეტთ, ისე მოიქეცეთ უბრალოდ, პასუხი აღარ მაქვს.